ქუთაისში აგვისტოს ომში დაღუპულთა ხსოვნის მემორიალის რეაბილიტაცია დაიწყო. დღეს აღმაშენებლის გამზირზე არსებული მინის პირამიდის ფორმის კონსტრუქციის დემონტაჟი მიმდინარეობდა. მის ნაცვლად ახალი ჯარისკაცისა და დედის ქანდაკება დაიქმნება, რომელიც შვილს დროშას აწვდის. სატენდერო დოკუმენტაციის მიხედვით მემორიალის მიმდებარე ტერიტორია წითელსა და მწვანე ფერებში უნდა მოეწყოს. სამუშაოებისათვის 164,000 ლარზე მეტია გამოყოფილი. კომპანიას სამუშაოების შესრულებისათვის ხელშეკრულების დადებიდან 60 კალენდარული დღე აქვს. ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და მიხარია რომ ჩვენ ქალაქშიც არის ეს და ამისი ავტორი არის გივი თოდაძე, ჩვენი ცნობილი არქიტექტორი და ფაქტიურად აქ მე რაც ვნახე ახლა ის ვიზუალი არაფერი არ იცვლება, უბრალოდ ნატურალური ქვა გაეკრება, წითელი გრანიტი და შუაში წავა მწვანე დიაბაზი. და ძალიან კეთილმოეწყობა აქ მე რასაც უყურებ პროექტს. დანარჩენი ახლა რაც შეეხება აქ დედის წრემლები ეწერა და ის დედა ფიგურირებს იმ კომპოზიციაში თუ ნახეთ იქ ჯარისკაცი და დედა სიმბოლურად ქართველი დედა და ჯარისკაცი. ვიცი მე მგონი ძალიან კაი პროექტი იქნება და მიხარია რომ ახლდება და კეთდება ყველაფერი და დიდება იმ გმირებს ვინც ჩვენი ქვეყნისთვის იბრძოდა.